თქვენთვის რას ნიშნავს პოპულიზმი? პოპულიზმი არის ტყუილი, რომელიც კონკრეტულ სიტუაციას ადგება. და ცუდი ტყუილია, ბოროტი ტყუილია, კეთილი ტყუილიც კი არა. თქვენ თუ გაგიკეთებიათ პოპულისტური განცხადებები? არასოდეს. ყოველთვის იმას ვამბობ, ისიც მართლა მჯერა და თან შემიძლია აუხსნა რატომ ჯერა. და ხო, შეიძლება ეს განცხადება დაემთხვეს რაღაც პოპულარულ აზრს ხანდახან იშვიათად, მაგრამ მაგ მიზნით არ არის ხოლმე გაკეთებული ეს განცხადება. ჯარში თუ ხართ ნამყოფი? კი, ვარ ნამყოფი, მოვიხადე 1 წელი პენტენციალური დაწესებულების გარე დაცვაში. ნანობთ? ნანობ ჯარში ყოფნას? თუ შეცვლიდით ამ ყველაფერს, რო შეგეძლო? ჩემი 1 წელი მგონია რომ გაიფლანგა სრულად ტყუილად და კი ნანობ რა თქმა უნდა უფრო ეფექტურად გამოვიყენებდი ამ 1 წელს. პოლიტიკოსების ნაწილი, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი, მიიჩნევს, რომ მემარჯვენე მემარცხენედ დაყოფა ცოტა აღარ გამოდის, მაგალითად აღარც ევროპაში გამოდის და არც დიდი აზრი აქვს ამას და ორივე იდეოლოგიის ნაკრები უფრო საინტერესოა ქვეყნისთვის. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? მე მგონია რომ იდეოლოგიების მემარჯვენე მემარცხენე გადანაწილება ცოტა შინაარსს არის მოკლებული, უფრო სწორი იქნება მეტი თავისუფლება და ნაკლები თავისუფლების გადანაწილება და ამ შემთხვევაში ამ გადანაწილებაც ძალიანაც ბევრი აზრი აქვს და გირჩი არის ალბათ ყველაზე უფრო მეტი თავისუფლებისკენ ყოფი პარტია და ამიტომ ვარ გირჩი და მომწონს. თავარ კონკურენტად ვის მიიჩნევთ ამ არჩევნებში? პიროვნულად ალბათ არავინ. აქ კონკურენტები არიან ის ფული და პარტიები, რომლებიც ვიღაცების უკან დგანან. პიროვნულად არ მგონია თვითონ იმ პარტიებსაც კი არ შეურჩევიათ პიროვნულად ეს ადამიანები, ასე რომ პიროვნულ კონკურენტებს ვერ ხედავ. თუ მაინც ვერ გაიმარჯვეთ, უფრო მეტად ვისი გამარჯვება გაგიხარდებოდათ, ან უფრო მისაღები ვისი გამარჯვება იქნებოდა თქვენთვის? მე თუ გავიმარჯვე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვინ გაიმარჯვებს, იმიტომ რომ არც ერთი, ჩემს გარდა არც ერთი კანდიდატის პარლამენტში მოხვედრა არ ცვლის შიგნით რაიმე სურათს, ასე რომ მაგ კითხვაზე არ ვთქვას. თუ გიფიქრიათ, რა იქნება თქვენი პირველი საპარლამენტო ინიციატივა? არ მიფიქრია, იმიტომ რომ ხვდები, რომ ერთი პარლამენტარი 159-ის წინააღმდეგ ძალიან რთული იქნება რაიმეს გატანა და ცოტა ტყუილი იქნება ჩემი მხრიდან იმაზე აქცენტირებს გაკეთება, რომ მე რაღაც კანონპროექტებს შევიტან, რომელსაც აუცილებლად გავიტან. ალბათ უფრო არსებული სიტუაციის მოშლა და მონგრევა იქნება ჩემი მიზანი. თუმცა ნახოთ, შეიძლება რაღაც კანონპროექტებიც გავიტან. მაგალითად, თაწმინდაზე ძალიან დიდი პრობლემაა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები რო აქვს სახლებს მინიჭებული და ამის გამო შიგნით ხალხი ცხოვრობს, რომელიც ყოველდღე შეიძლება თავზე დაენგრა თავიანთი სახლები და აი ამ სტატუსის გაუქმებას შეიძლება შემეტანა კანონპროექტი. რატოცა? იმიტომ რომ საკუთრება ხელშეუხებელია. ნაწილობრივი იყო პასუხი შემდეგ კითხვაზე, მაგრამ მაინც რას პირდებით მთაწმინდელებს უფრო მოკლედ? მთაწმინდელებს პირდები რამდენიმე რაღაცას. პირველი, რომ ამბავს გამოვიტან ხოლმე პარლამენტიდან, ანუ ეგ იურიდიულ ენაზე რაღაცებს ლაპარაკობენ, იმას გადმოთარგმნი ადამიანურზე და ყოველდღიურ რეპორტინგს გავაკეთებ, რითი შეზღუდეს დღეს ჩვენი თავისუფლება პარლამენტარებმა და მეორე შიგნით აურევ სიტუაციას ძვირად დაუსვამ ნებისმიერ სისულელის ნათქვამს ნებისმიერ პარლამენტარს საპარლამენტო ტრიბუნიდან. და მესამე ან ის თემები, რომელშიც დავემთხვევით მთაწმინდელების გირჩი, აი მაგალითად ამ ძეგლების და სახლების ამბავზე, ალბათ მაგასაც დავპირდებოდი, რომ ვიბრძოლებ იმისთვის, რომ ამ სახლებს მოეხსნათ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და ხალხს მიეცეს იმ საშუალება, რომ თვითონ განსაზღვრონ, როგორ მოექცენ თავიანთ საკუთრებას. გირჩის სახელით დაიგინეთ, რომ თუ გირჩი იქნებოდა ხელისუფლებაში, მურუსიძის და ჩინჩალაძის კლანი სასამართლოში არ იქნებოდა მოკლედ და კიდევ რაზე დაიგინებდით? იდეაში გირჩით ხელისუფლებაში მოვიდა, გერდა, როდესაც მოვა. ბევრ მნიშვნელოვან რამეს ვაპირებთ. მაგალითად, მე დავიგინებ იმაზე, რომ საქართველოს მთელ ტერიტორიას გადავცე მის რეალურ მფლობელებს, ანუ საქართველოს მოქალაქეებს. ანუ ეს მიწები, ტყეები, მდინარეები, რასაც გარშემო ხედავთ, სინამდვილეში ვისია, მთავრობის რატოა? არის ჩემი და თქვენი. და ბებია თქვენის და თქვენი ბიძაშვილის და ასე შემდეგ. ხო და ეს მთელი ქონება ადამიანების ხელში უნდა გადავიდეთ. სინამდვილეში ვართ ძალიან დიდრები, მაგრამ მთავრობას კრუხივით აზის ამ
ბუნებრივ წიაღისეულს თუ ტერიტორიებს მიწებს ასეც თუ ისეც და ამიტომ ჩვენ დღეს პურისპული გვიჭირს ხო და აი ამის დაბრუნებაზე შემიძლია დავიკინო. ბოზიშვილი ვიყო, მაგასაც გავაკეთებ როგორც კი მთავრობაში მოვა. თქვენი პარტიის წევრები ყველა თუ არა ნაწილი მაინც ფიქრობს, რომ მშობლის უფლების გაყიდვა კარგი აზრია, ასე ვთქვათ. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? აუცილებლად მშობლის უფლება ჩვეულებრივად უნდა იყიდებოდეს, რადგან ამით მოგებული რჩება აბსოლუტურად ყველა. ის ადამიანიც, ვისაც შვილი აღარ უნდოდა და ამ შვილის ბავშვთა სახლში ჩაბარების ან სანაგვეზე გადაგდების ნაცვლად მას აძლევს მეორე მხარეს ადამიანებს, რომლებსაც შვილი არ ყავდათ და უნდოდათ და მზად იყვნენ ფულიც კი გადაეხადათ და მესამე ბავშვისთვისაც ხო უკეთესია, ან იმ ადგილიდან, სადაც ის არ უყვარდათ და არ უნდოდათ, ან მისი შენახვა, ფიზიკურად შენახვა არ შეეძლოთ, ხდება იმ ადგილას, სადაც ის ან უყვართ, ან სჭირდებათ, ან მის შენახვა შეუძლიათ, ან სამივე ეს ერთად. და მგონია, რომ საერთოდ გირჩს ეს პრინციპი გვაქვს, რომ ნებისმიერი ქმედება, რომელიც არ არის ძალადობა ვიღაც ადამიანზე, უნდა იყოს მოსული. შეიძლება ჩვენ არ მოგწონდეს ეს ქმედება, მაგრამ იმ ადამიანებს უნდა ქონდეთ უფლება ერთმანეთში ისე მოილაპარაკონ, როგორც უნდათ. ბოლოს რა წიგნი წაიკითხეთ? პარალელურად ვკითხულობ ბევრ წიგნს და ბოლოს ომონ რა არის პელევინის. ბოლოს თუ სწორად მახსოვს ეგ წავიკითხე. საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდ პიროვნებად ვის მიიჩნევთ? დიდ ადამიანად ესე. თან დიდი ადამიანი, თან გირჩთან ყველაზე ახლოს ილია იყო, იმიტომ რომ ეკონომიკური ხედვებით სხვა რო ყველაფერს თავი დავანებოთ, ილია ჩვეულებრივი ლიბერტარიანელი იყო, თარგმნიდა ფრანგი ეკონომისტის დიდი ლიბერტარიანელის ბასტიას ნამუშევრებს და აქ ცდილობდა ხალხისთვის აეხსნა, რომ რაც ფრი ტრეიდერობა კარგია, რომ საკუთრება უნდა გადადიოდეს უფრო არაეფექტურიდან ეფექტურ ხელში და ასე შემდეგ, ასე რომ ჩემთვის ალბათ ილია კი. გირჩამდე რას საქმიანობდით? უშუალოდ გირჩამდე ვიყავი ერთ-ერთი სარეკლამო სააგენტოს Windforce-ის კრეატივში კი კოპირაიტერი და ხო, იქიდან მოხვდი მე გირჩში. ღმერთის თუ გწამთან გჯერათ ან თქვენთვის რას ნიშნავს ღმერთი? სტანდარტული გაგებით ღმერთის არ მწამს, მაგრამ წამს ესეთი რაღაცის, რომ ნათქვამიც მაგ თვარცების სხვადასხვა ეთერებში თუ ჩემ ტვინში არსებული n რაოდენობის ნაწილაკების ურთიერთქმედება ქმნის რაღაც ცნობიერ პროცესს და მე აღვიქავ რომ მე ვარ. რატომ არ შეიძლება რომ სამყაროში არსებული ყველა ნაწილაკის ურთიერთქმედებაც ქმნიდეს დაახლოებით მსგავს ცნობიერ პროცესს. ანუ შეიძლება სამყარო თავის თავს ისევე აღვიქვავს, როგორც მე აღვიქვავ მეთ. და აი ეს შეიძლება იყოს ღმერთი. რა მუსიკას უსმენთ ან კონკრეტულად თუ გყავთ მუსიკოსი მომღერალი, ვისაც ყველაზე ხშირად უსმენთ? Psytrance მიყვარს ძალიან და ესე კონკრეტულად hip-hopიც მიყვარს, Kendrick Lamar მიყვარს ბოლო პერიოდში, მაგას უსმენ. თუ ეწავით მარიხუანას და ბოლოს როდის მოწიეთ? მარიხუანას ბოლო 2 წელია ვერ ვეწევი, ვეღარ ვეწევი, იმიტომ რომ ფილტვებზე პრობლემა მაქვს, რაღაც ოპერაციები გადავიტანე და აკრძალული მაქვს ნებისმიერ სახის მოსაწევი. ბოლოს ალბათ მოწიე ესე ხო 2 წლის წინ. თუმცა მაშინაც ძალიან აქტიურად არ ვეწევდი, შეიძლება თვეში რამდენიმეჯერმე. არც შევებოდა მომენტში. ინტელიგენციას როგორ განმარტავდით? ინტელიგენცია მგონი ცარიელი ტერმინია. რას ქვია ინტელიგენცია? ვიღაც ადამიანი შეიძლება იყოს რაღაც აზრიანი ადამიანი ან რაღაცის მცოდნე, რაღაცის სპეციალისტი. ინტელიგენცია ესე ჯგუფური სახელები არ მიყვარს. არ მგონია რომ რამე შინაარსი კონდეს. ადამიანები არიან ჯგუფზე უფრო მაღლა მდგომები და ხო, ცარიელი ის არის. რომელი ფილმი აღწერდა ყველაზე კარგად თქვენი აზრით იმას, რაც ხდება საქართველოში? ცისფერი მთები არის ძალიან კარგი მაგის მაგალითი, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მატრიცა აღწერს ძალიან კარგად. როგორ შეიძლება ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ გაცნობიერებული, რომ
ყოველდღიური რაღაცები, რაც მათ გარშემო ხდება არჩეულური პოლიტიკის ნაწილი, ხდებოდნენ აგენტები, როდესაც ან სახელმწიფოს ხელში ხდებოდნენ აგენტები და საქართველოში კი არა, ალბათ მთელ სოფლიოში კარგად აღწერს პოლიტიკურ და საზოგადოებრივ მდგომარეობას მატრიცა. კარგი ფილმია. ტაქსების გადაღებას თუ ემხრობით? სრული სისულელი, ანუ ისეთივე სიგიჟეა კალაძე რო გამოვიდეს და თქვას, რომ თბილისში შავი თმებით სიარული არ შეიძლება ყველამ წითლად შეიღებეთ. ანუ ჩემ რაღაცაზე, ჩემ საკუთრებაზე კალაძე აზრი უნდა გავითვალისწინო რატო? იმიტომ რომ ვიღაცებმა კალაძეს ხმა მიცეს? ვო. ლადო კახაძე, რადგან ექიმია, უკითხეთ ლადო კახაძეს, მისი აზრით რა იქნებოდა ჰიპოკრატეს ფიცის ექვივალენტი პოლიტიკაში. მან გვიპასუხა, რომ ჰიპოკრატეს ფიცი იმდენად მაღლა დგას, რომ პოლიტიკამდე ვერ მივა, ასე ვთქვათ. შემდეგ გრიგოლ გეგელიასაც ვკითხეთ და მან გვითხრა, რომ რატომაც არა, პოლიტიკაშიც საჭირო ასეთი რამეები და ახლობით ვციტირებ, თქვენ რას უპასუხებთ? მე არ მჯერა ეგეთი ფიცების და რაღაცების დაპირებების და რაღაცების. მე მგონია, რომ ნებისმიერ რაღაცის რწმენა გამოიხატება ამ რწმენის შესაბამის ქმედებაში. ჰიპოკრატეს ფიცს დადებული ექიმი უკეთესია თუ ის ექიმი, რომელიც ყოველდღეს საქმით ამტკიცებს, რომ ზრუნავს პაციენტებზე. ანუ ფიცი ცალკე აღებული არაფერს არ ნიშნავს. საქმე მან ჩვენმა გამოგვაჩინოს, ეგ უფრო მჯერა. ასე რომ ფიცის, რა ვიცი, რამდენს დაუდია ეგეთ ფიცს და რამდენს მერე დაურღვევია. შინაარსი არა, თავარია რას მოქმედებ ყოველდღე. ამით ამტკიცებ, როგორი ადამიანი ხარ.